პრეზიდენტის განკარგულება. პრემიერის პოსტზე დასახელებულია გიორგი კვირიკაშვილი. პარლამენტს წინ მთავრობის დამტკიცების პროცედურა აქვს. ქართული ოცნების რიგით მესამე პრემიერი და ოცნების მმართველობის მეორე ვადა. ათვლა დაწყებულია. პირველად პარლამენტში. მე ვარ როგორც ვაგაბახში თუ სკოლაში და ეს განცდა გამძაფრა პრეზიდენტმა, რომელიც გველაპარაკა როგორც დირექტორმა. პრეზიდენტი გზავნილებით ხელისუფლების ჭარბი კონცენტრაცია საშიშია და ტრადიციული დიალოგი ტრადიციულ ოპონენტებს შორის. ხავს პოლიტიკური ძალა, რომელსაც ქვეყნის მოსახლეობის ნახევარმაც კი არ დაუჭირა. ხარი იქნებ დაფიქრდეთ, საერთოდ ბარიერი გადალახული გაქვთ თუ არა. პარლამენტის პირველი სამუშაო დღის შემდეგ გადაცემაში შეკითხვის დრო. პოზიციები პარლამენტიდან, პარლამენტს მიღმამყოფებისგან და პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან. საღამშვიდობის საეთერშია შეკითხვის დრო, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. დღეს პირველი დღეა პარლამენტის პირველი სამუშაო დღის შემდეგ. მთავრობა მოვალეობის შემსრულებელია. პრეზიდენტმა კი გიორგი კვირიკაშვილის კანდიდატურა ოფიციალურად დაასახელა. ასეთი პრეროგატივა კანონით გამარჯვებულ პარტიას აქვს. გამარჯვებული პარტიის ვინაობა კი ცნობილია. გიორგი კვირიკაშვილი პრემიერი 11 თვიანი სამუშაო გამოცდილებით. უფლებამოსილების შესრულებას 2015 წლის 30 დეკემბერს შეუდგა, მას შემდეგ რაც მისმა წინამორბედმა ირაკლი ღარიბაშვილმა კონკრეტული მიზეზების დასახელების გარეშე გადადგომის შესახებ განცხადება 23 დეკემბერს გააკეთა. მოგვიანებით ჟურნალისტებთან შეხვედრის დროს კვირიკაშვილმა თქვა, რომ ამ პოსტზე ის ოცნების პირველი პრემიერის კანდიდატურა იყო. მაშინ ბოლომდე არ გაირკვა პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილის მოულოდნელი წასვლის მიზეზები. გიორგი კვირიკაშვილი ბანკ ქართულს კადრია, ისევე როგორც მისი წინამორბედი იყო, თუმცა მისი კარიერა ამ ფინანსური ჯგუფით არ დაწყებულა. იყო ახალი მემარჯვენეების წევრი, პარლამენტის წევრი, საფინანსო საბანკო სექტორში მუშაობის გამოცდილებით აღმასრულებელ ხელისუფლებაში ოცნებასთან ერთად მოვიდა. 2012 წლის ოქტომბრიდან 2015 წლის სექტემბრამდე საქართველოს ეკონომიკის მინისტრია, 2013 წლის ივლისიდან 2015 წლის დეკემბრამდე ვიცე-პრემიერი, 2015 წლის სექტემბრიდან 2015 წლის დეკემბრამდე საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. პირველი სხდომა პრეზიდენტის გზავნილებით გაიხსნა. დაუბრუნდეთ პარლამენტს, კიდევ ერთხელ მოვისმინოთ, რა თქვა გიორგი მარგველაშვილმა, რამდენიმე მესიჯი. პრეზიდენტმა ახალ პარლამენტს კონსტრუქციული თანამშრომლობა და წინასწარი კონსულტაციების პრაქტიკა შესთავაზა. ვერ შევეგუები სახელმწიფო ინსტიტუტების, მედიის, სამოქალაქო საზოგადოების უფლებების შელახვას. კონსტიტუცია ხარვეზიანია, თუმცა ის არ უნდა მოერგოს ერთ პოლიტიკურ ჯგუფს. სასამართლო სისტემის გაჯანსაღება ქვეყნის ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევაა. მან ევროკავშირის მართლმსაჯულებისა და კანონის უზენაესობის სპეციალური მისიის მოწვევისკენ მოუწოდა. ეკონომიკური პრობლემების გადასაჭრელად თამამი და არაორდინალური ნაბიჯები უნდა გადაიდგას. მან პარლამენტს აქტიურობა ურჩია. საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების განხორციელებაში, უშიშროების პოლიტიკის გამსაზღვრელი სტრატეგიული დოკუმენტების განხილვისკენ მოუწოდა. მოკლედ, მოვისმინებთ მთავარი გზავნილები, რაც ჰქონდა პრეზიდენტს და მთავარი დღის წესრიგი, რომელიც ექნება პარლამენტს, ეს არის მთავრობის დამტკიცება. თამარ ჩუგოშვილი, პირველი ვიცე-სპიკერი არის ჩვენი სტუმარი. თამარ, მოგესალმებით, გილოცავთ საპარლამენტო ცხოვრების დაწყებას. მთავრობის ფორმირება ორშაბათს კვირიკაშვილი უკვე წარადგენს, ასე ვთქვათ, ფურცელზე ჩამოწერილ მთავრობის შემადგენლობას პარლამენტში. თქვენ იცით, ვინ ეწერება იმ ფურცელზე, ანუ იცით ეს შემადგენლობა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად უახლოეს დღეებში ორშაბათს იქნება თუ სამშაბათს პრემიერ-მინისტრი წარმოადგენს კანდიდატურებს უკვე მინისტრთა კაბინეტისთვის. და დაახლოებით ერთკვირიანი ვადა ექნება პარლამენტს იმისთვის, რომ დაიწყოს განხილვები და მიიღოს გადაწყვეტილება ნდობის გამოცხადების თაობაზე. ჩვენთვის რა თქმა უნდა კონსულტაციები მიდიოდა და გარკვეული ინფორმაციები რა თქმა უნდა ჩვენს გვაქვს გუნდის შიგნით დაახლოებით როგორი გეგმება გუნდის ფორმირება, თუმცა ეს არის თავად პრემიერის პრეროგატივა, ამიტომ ოფიციალურ დასახელებას პრემიერისგან დაველოდებით, ვიდრე მე თვითონ გავაკეთებდე საჯარო. მე არ გთხოვთ კონკრეტულ გვარებს, უბრალოდ თქვენ იცით თუ არა ყველა ცვლილების შესახებ. ჩემთვის ცნობილია. იმიტომ რომ აკაკი ზოიძე ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვიდრე პარლამენტი უფლებამოსილებას შეუდგებოდა, ვიდრე ის ოფიციალურად თავმჯდომარე
გახდებოდა და თქვა, რომ ის არ შედის იმ წრეში, ვისთანაც თან ხდება მომავალი მთავრობის შემადგენლობა. თქვენ ხართ პარლამენტის, ასე ვთქვათ, სპიკერატის ხელმძღვანელი ორგანოს ნაწილი და ამ გუნდის ერთ-ერთი ახალი გამოკვეთილი სახე. ანუ თქვენ შედიხართ იმ წრეში, ვინც ჩართულია კონსულტაციის პროცესში. ესე არ დავყოფდი, ეს არაფერს არ ნიშნავს. მე უბრალოდ ამ თვეების განმავლობაში თვითონ პარტიის საქმიანობაში ვიყავი ძალიან აქტიურად ჩართული, იმიტომ რომ ამ თვეების განმავლობაში ვიყავი პარტიის საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი, ამიტომ ძალიან ხშირად მიწევდა თავად პარტიულ გარკვეულ გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობა. ამიტომ ამაში ეს არ იყოფა ისე ვთქვათ. ვიღაცა უფრო პრიორიტეტული არ არის და ვიღაცა მეორე ხარისხოვანი, ესე არ უნდა დავყოთ, უბრალოდ მე ვიყავი იქ ფიზიკურად მთელი ამ თვეების განმავლობაში, ამიტომ ცოტა უფრო მეტად მიწევდა ხოლმე მონაწილეობა სხვადასხვა პროცესებში, რომელიც მიმდინარეობდა. ანუ ხართ იმ წრეში დაუბრუნდები კითხვას, რომელთან ესე არ ვიტყოდი, უბრალოდ ვინაიდან მე ფიზიკურად მიწევდა პარტიაში მუშაობა, ანუ პარტიის ოფისში ვიყავი და ამიტომ ბევრ საკითხზე მიწევდა ფიზიკურად იქ ყოფნა, ამიტომ შესაბამისად შესაძლებელია უფრო ხშირად ისე შეგიძლიათ თქვი უთხრათ მაყურებელს თავარი ის წრე რამდენ კაციანია, აი ვინ ზის მაგიდასთან, სადაც თავარი გადაწყვეტილებების მიღება ხდება ხოლმე. გიორგი კვირიკაშვილი ერთი. გააჩნია რა ტიპის გადაწყვეტილებებზე არის საუბარი, თვითონ ეს პოლიტიკური პროცესი საკმაოდ კომპლექსური არის, არის მაგალითად პოლიცსაბჭო, რომელიც იღებს გარკვეული ტიპის გადაწყვეტილებებს, მე მაგალითად არ ვარ პოლიცსაბჭოს წევრი და შესაბამისად პოლიცსაბჭოზე მიღებული გადაწყვეტილებებში მე არ მონაწილეობ, მაგრამ ამავე დროს არის მაგალითად თვითონ ოფისის შტაბი, რომელიც შესაბამისად შედგება ცოტა სხვა შემადგენლობისგან და აი ამ როდესაც რაღაცა იმ საკითხების გადაწყვეტა ხდება, რომელიც უფრო თქვათ მაგალითად შტაბი იყო აქტიური, იქ უფრო მეტად ვიყავი ხოლმე ჩართული. გააჩნია თუ კი შეეხებოდა მაგალითად საგარეო ურთიერთობების თემებს იქ აქტიურად მონაწილეობდი, თუ კი შეეხებოდა რაღაცა სხვა საკითხებს უფრო ეკონომიკურს, იქ არ მონაწილეობდი. ამიტომ გააჩნია თავრობის ფორმირება, ეს არის კვირიკაშვილი ვიცე-პრემიერებთან ერთად. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს სამეული ადგენს დღეს. თავარი, რა თქმა უნდა, არის ბატონი პრემიერი და არის ვიცე-პრემიერები. ჯერჯერობით ეს არის, როგორც მე აღნიშნე, პრემიერის ცალსახა პრეროგატივა არის, რომ მათ შორის ვიცე-პრემიერებიც და მათ შორის მთავრობის მთელი შემადგენლობა ერთპიროვნულად შეერჩიოს და შესთავაზოს პარლამენტს. ამიტომ ეს გადაწყვეტილება, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, არის თავად გიორგი კვირიკაშვილის მისაღები. და თქვენ ენდობით იმდენად მის საკადრო გემოვნებას, რომ არც სიურპრიზებს ელოდებით და არც ვთქვათ, რამეზე გექნებათ, რომელიმე საკადრო გადაწყვეტილებაზე გექნებათ წინააღმდეგობა. მე არ მგონია რომ რაიმე წინააღმდეგობას უნდა ველოდეთ, იმიტომ რომ ეს პრინციპში ის ადამიანები, ვინც მოიაზრებიან და ვინც დიდწილად პრინციპში იქნება იგივე შემადგენლობა დიდწილად, რაც დღეს არის წარმოდგენილი მინისტრების სახით, მთავრობის სახით, ეს ადამიანები არიან უკვე ესეთი მკაფიოდ ჩამოყალიბებული გუნდის წევრები. შესაძლებელი არის რაღაცა გარკვეულწილად ზოგიერთ ადამიანს თქვათ შესაძლებელია რაღაც გარკვეული მაგალითად კითხვების დასმის სურვილი კონდეს და ეს შესაბამისად კომიტეტებზე განხილვის დროს ან უმრავლესობასთან შეხვედრის განხილვის დროს ეს პროცესი ამისთვისაც არსებობს რომ ეს კითხვები იქ დაისმება თუ ვინმეს აქვს სურვილი რომ ასეთი კითხვები დასვას თუმცა ვინაიდან ჩვენ გვაქვს კარგად ჩამოყალიბებულ გუნდთან საქმე რომელიც უკვე წლებია პრინციპში ერთად მუშაობს ჩვენც ვართ ახალი ადამიანები რომლებიც ცოტა ხნის წინ შევუერთდით მაგრამ საკმაოდ კარგად წავიდა ასე ვთქვათ ჩვენი ერთად მუშაობის პროცესი იმაზე უკეთესად გულწრფელად რო გითხრათ ვიდრე მოლოდინი გქონდა. ანუ ახლები და ძველები კარგად თანაცხოვრობთ ერთმანეთთან. ამის თქმა მინდა ნამდვილად და მათი მხრიდანაც დიდი ხელშეწყობა იყო და ჩვენც მე მგონი ძალიან მოვიდობთ რომ რაღაცა ერთიანი გუნდის ფორმირებაში ყველას პოზიტიური წვლილი შეგვეტანა. ამიტომ ესეთ განსაკუთრებულ სიურპრიზებს პრინციპში არ ველოდებით. ეს არ იქნება ახალი მთავრობა, ხო? ახალი მთავრობა იქნება მაგრამ არ იქნება თლიანად ასე ვთქვათ თლიანად ახალი, ანუ რაღაც დიდწილად გუნდის შემადგენლობა დარჩება ალბათ იმ ფორმითაც არის ეს პრემიერმა განაცხადა უკვე რამდენიმე ცვლილება იქნება. ვიქტორ დოლიძე, რომელზეც არის საუბარი, რომ ის დაიკავებს ევროინტეგრაციის მინისტრის პოსტს, ეს არის ადამიანი, რომელიც კოალიციის წევრი იყო და პროტესტის ნიშნად წავიდა გუნდის სხვა წევრებთან ერთად, ისინი გავიდნენ კოალიციიდან, შემდეგ იცის მაყურებელმა, რაც მოხდა, მოკლედ დღეს ის შეიძლება ხვალ ორშაბათს დაბრუნდეს, მთავრობის წევრი არ ყოფილა, ის პარლამენტის წევრი იყო წასულს, მაგრამ ის მოიაზრება მთავრობის ახალ შემადგენლობაში. ეს შეგიძლიათ თუ არა დაგვიდასტუროთ. ჯერ მე მგონი უნდა დაველოდოთ პრემიერის მიერ კანდიდატურების დასახელებას, მანამდე ადრე მგონია კონკრეტულ გვარებთან ან კონკრეტულ კანდიდატურებთან დაკავშირებით კომენტარების გაკეთება. პირადად ბატონ ვიკას რაც შეეხება, მხოლოდ პატივისცემა შემიძლია დავადასტურო მის მიმართ, მე მასთან მიმუშავია.
არაერთხელ გვგონია ჩვენ ესეთ საქმიანი შეხება და მე მას ვიცნობ როგორც პროფესიონალ და წესიერ ადამიანს. მხოლოდ ეს შემიძლია. გასაგებია, ეს თქვენ ასე ახასიათებთ ალბათ მომავალი მთავრობის მომავალ მდგენელს კონკრეტულ მინისტრს დადებითად. კარგით, მე მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ. გიორგი კვირიკაშვილი, მას შემდეგ რაც პარლამენტი ხელახალნდობას გამოუცხადებს, იქნება პრემიერი მომდევნო, ესე ვთქვათ, ვადის განმავლობაში. თქვენ მუშაობდით ოცნების პირველ პრემიერთან. სხვა სტატუსით. პირველთანაც, მეორესთანაც გიწევდათ? შეგიძლიათ დაგვიხასიათოთ მაგალითად გიორგი კვირიკაშვილი და რომელი იყო ამ სამიდან ყველაზე გამორჩეული პრემიერი თქვენი აზრით? ესე იგი მე მაშინ ჩემ პირადი მოსაზრებები უნდა გითხრათ, იმიტომ რომ მე მან ნამდვილად მომეცა შესაძლებლობა რომ სამივე პრემიერთან მემუშავა. სამივე იყო განსხვავებული, ასე ვიტყოდი, სხვადასხვა სტილი ჰქონდათ, ალბათ როგორც ყველა ადამიანი არის განსხვავებული, ასეთივე მართვის განსხვავებული სტილი იყო. ბატონი გიორგის ასე ვთქვათ მიდგომაში მე ძალიან ვაფასებ იმას, რომ ის მაქსიმალურად ცდილობს ადამიანების გათვალისწინებას ყოველთვის რასაკითხზეც არ უნდა იყოს მსჯელობა და რასაკითხზეც არ, ანუ მაქსიმალურად ბევრი ადამიანის აზრის მოსმენას, გათვალისწინებას და მაქსიმალურად ცდილობს რომ არ დატოვოს ადამიანები, ასე ვთქვათ, იგნორირებული ან განაწყენებული და მაქსიმალურად ცდილობს რომ ადამიანებს მოусმინოს, მიიტანოს მათი, ასე ვთქვათ, პრობლემა გულთან ახლოს და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღოს გადაწყვეტილებები, რაც ჩემი აზრით არის ძალიან ჰუმანური და ძალიან, ასე ვთქვათ, ადამიანური მიდგომა. მაშინ, როდესაც ასეთ მაღალ პოზიციაზე არიან ადამიანები, უჭირთ ხოლმე, რომ ასეთი ჰუმანური წინაური პრემიერი არ იყო ასეთ ფართო კონსულტაციებს არ გადიოდა. სხვადასხვა სტილი ჰქონდა, ყოველს ბატონი ბიძინა განსხვავებული, ბატონი ბიძინა იყო გამორჩეული იმით, რომ ძალიან გაბედული, ანუ ასე ვთქვათ, ძალიან გაბედულად და იღებდა რთულ გადაწყვეტილებებს და ეს მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი არის. ბატონი ირაკლის სხვა სტილი ჰქონდა. ბატონი გიორგის ნამდვილად ვიტყოდი, რომ არის ეფექტური მენეჯერი, ამავე დროს მას ახასიათებს ძალიან ახლოს მიტანა გულთან ადამიანების მოსაზრებების და მოსმენა. ძალიან მნიშვნელოვანი. წინა ვადაში პირველ 4 წელიწადში ოცნების 3 პრემიერი შეიცვალა. ივანიშვილი იყო, შემდეგ ღარიბაშვილი იყო, შემდეგ კვირიკაშვილი იყო. თქვენ ხედავთ მომდევნო 4 წელიწადში მოცემულობას, დაშვებას თუ აკეთებთ, რომ შეიძლება კვირიკაშვილი აღარ იყოს პრემიერი. რაღაც, ასე ვთქვათ, შუა ვადაში შეიცვალოს. ასეთი ტიპის დაშვებას ხედავთ თუ არა, სწორედ იმიტომ გეკითხებით, რომ წინა 4 წელიწადში ჩვენ 3 ასეთი ცვლილება ვნახეთ. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ის, რომ ზოგადად აღმასრულებელ ხელისუფლებაში ესეთი ხშირი ცვლილებები, მით უმეტეს ასეთი მაღალი რანგის თანამდებობის პირების კარგი არ არის, იმიტომ რომ ეს გარკვეულ სტაბილურ განვითარებას, გარკვეული დაწყებული ნაბიჯების ბოლომდე მიტანას, მიყვანას ხელს არ უწყობს. ამიტომ არ არის კარგი, როდესაც ხშირად იცვლებიან მინისტრები და განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრი. მე არ მაქვს მოლოდინი, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში ჩვენ უნდა ველოდეთ სხვა პრემიერს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი გიორგი ბოლომდე ასე ვთქვათ, ტანს იმ პასუხისმგებლობას, რომელიც აი ამ კამპანიის, არჩევნო კამპანიის განმავლობაში მთელმა გუნდმა ავიღეთ. მათ შორის ის 4 პუნქტიანი გეგმა, რომელიც მთლიანად პრემიერის ინიციატივა არის და რომელმაც თავისი შედეგები უნდა დადოს და აჩვენოს 4 წლის შემდგომ. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ 4 წლის განმავლობაში ის ძალიან აქტიურად იმუშავებს ამ დაპირებებში. სიურპრიზები არ გვექნება, როგორც იყო მაგალითად 2015 წლის ივანიშვილის წასვლა ალბათ ყველაზე ნაკლები სიურპრიზი იყო, იმიტომ რომ ის ყველასთვის წინასწარ იყო ცნობილი. ღარიბაშვილის წასვლა ნამდვილად იყო სიურპრიზი. კარგი, გასაგებია. მოდ პრეზიდენტის გზავნილებზე გადავიდეთ. ახალი წევრები დავაკვირდი სხვათა შორის ახლები ოცნებაში ძალიან კონსტრუქციულს და უწოდებდნენ პრეზიდენტის გზავნილებს და ძალიან ზომიერი შეფასებები ჰქონდათ. სესიაშვილს არ მოეწონა მისი ტონი, ანუ ძველები უფრო თამამები, მოკლედ გამოცდილები არიან პრეზიდენტის კრიტიკაში და ამ გზას, ასე ვთქვათ, მსუბუქად შეუყვნენ ისევ. სალომე ზურაბიშვილი, რომელიც უმრავლესობის წევრია, ოცნების წევრი არ არის, მაგრამ უმრავლესობის წევრია, მართლაც დირექტორის ტონი მოაგონა მარგველაშვილის განცხადებებმა. თქვენ როგორ გაიგეთ მისი გზავნილები და როგორ მიიღეთ? ხო, ანუ პირველ რიგში, ანუ მეც ცოტა სხვა ტონალობას ველოდებოდი, ანუ პირველი, ეს უნდა ვთქვა აუცილებლად, ანუ პირველი სესიისთვის ცოტა სხვა ტონალობაში მომზადებულ გამოსვლას ველოდი, თუმცა არც ეს არ ანუ მისი პრეროგატივა არის და როგორც ჩათვლის პრეზიდენტი რომ უნდა მიმართოს პარლამენტს, რა თქმა უნდა, ისე მიმართავს, ამიტომ ეს ჩემს მოსაზრებებზე არ არის დამოკიდებული, მან ჩათვალა რომ ასეთი გამოსვლა იყო საჭირო. რაც შეეხება გზავნილებს, თავის კონკრეტულად რომელიმესთან დაკავშირებით თუ გაინტერესებთ მოსაზრება, კი ბატონო. რაღაცა გარკვეული
საკითხებზე ითქვა, რომ ანუ აი ის არის გარანტი რაღაცა გარკვეული მაგალითად ვერ შევეგუები სახელმწიფო ინსტიტუტების მედიის სამოქალაქო საზოგადოების უფლებების შეზღუდვის ჩანაფიქსად ისე იყო ისეთ ტონალობაში იყო ნათქვამი თითქოს ვიღაცა აპირებს ან რაიმეს შელახვას ან ჩვენ ზუსტად ასეთივე დამოკიდებულება გვაქვს ნამდვილად არ ვაპირებთ რომ შევეგუოთ ადამიანის უფლებების დარღვევას ან ვიღაცის ჩაგვრას ან მედიის ხელყოფას ან რაიმე ასეთ პროცესს ნამდვილად არანაირი განცდა არ გვაქვს რომ ვინმე ასე თქვა ამას აპირისპიროს აპირებს და რაღაცა ეს ერთი ინსტიტუცია არის რომელიც იცავს ქვეყანას ამ რაღაცა ბოლოტი გაზრდაფობის მას კონკრეტული მესიჯები ქონდა საუბრობდა დახურულ გადაცემებზე გათავისუფლებულ ჟურნალისტებზე და ასე შემდეგ თქვენ ამ ნაწილში კონკრეტულად მაგალითად მედიის ნაწილში თქვენ როგორც ხელისუფლება, თქვენ როგორც უმრავლესობა ამ შენიშვნას არ იღებთ საერთოდ და ფიქრობთ რომ ეს არ იყო ის აუდიტორია, სადაც ეს მესიჯი უნდა ეთქვა პრეზიდენტს? იცით რა არის, ანუ როდესაც მაგალითად საუბრობს ესე იგი watchdog-ი არასამთავრობო ორგანიზაცია, ანუ როდესაც საუბრობს ოპოზიცია, სრულიად ბუნებრივი არის რომ ასეთ ტონალობაში ნათქვამი განცხადებები იყოს, იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება გადაჭარბებულიც კი იყოს. როდესაც საუბრობს ალბათ სახელმწიფო ინსტიტუტის წარმომადგენელი, იქ ალბათ უნდა აღინიშნოს ის პოზიტივიც, რაც ქვეყანას აქვს და ის თუ რაიმე გამოწვევა გვაქვს, გამოწვევაც. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენ დღეს მოცემულობა გვაქვს, რომ მედიის თავისუფლების კუთხით და ეს მხოლოდ ჩემი აზრი არ არის, ეს არის ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასება, რომ მედიის თავისუფლების კუთხით ჩვენ გვაქვს საუკეთესო მდგომარეობა, რაც კიდევ გვქონია. რაც შეეხება იმას მომავალში ვთქვათ, როგორ შეიძლება პროცესები წავიდეს, მე ზუსტად პრინციპში გავიმეორებდი და ვიტყოდი იმას, რომ ყველა ქვეყანას, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ განვითარდეს დემოკრატიული კუთხით, სასიცოცხლოდ ჰაერივით ჭირდება კრიტიკული მედია და თავისუფალი მედია, რომელიც ხელშეუხებლად აკეთებს თავის საქმეს. მათ შორის თუ ის რაღაც გადაცემების დახურვაში ალბათ ხედავს ნიშნებს რომ სადღაც მიდის ეს კვალი და ეს სწორედ ის აუდიტორია პარლამენტი თავისი უმრავლესობით სადაც ეს გზავნილი უნდა მიიტანოს თქვენ იცილებთ ფიქრობთ რომ ეს არ გეხება და ეს რაღაც კერძო ტელევიზიისა ცოტა უფრო ფაქტებზე დამყარებული უნდა იყოს მაშინ ალბათ ეს ყველაფერი და არა მაგალითად ამ ნაციონალურ მოძრაობას მაგალითად და ოპოზიციას ზოგადად შეუძლია ისროლოს რაღაცა ტყუილი ბრალდებები, იმიტომ რომ ანუ ამას არავინ არ უშლის და მათ შორის შეუძლია ტყუილი გამოიყენოს ერთ-ერთ იარაღად თავისი პოლიტიკური ბრძოლის და ეს მათთვის სიახლე არ არის. მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე თუ რეალურად ანუ ის კონკრეტულ თემებზე ან რა კონკრეტულ თემებზე ჰიპერბოლიზება კი არ იყო, უბრალოდ ჩამონათვალი იყო, რომ ჩამონათვალი იყო. დაიხურა მაგალითად გადაცემები მართლაც ანუ მე პირადად რა კავშირი მაქვს იმ კონკრეტული გადაცემის დახურვასთან. მაქვს ამ კავშირი. ანუ თქვენ ამ ნამდვილად არანაირი ადრესატად უმრავლესობა ხელისუფლება ვიღებ პირველ რიგში საკუთარ თავს, იმიტომ რომ არანაირი წარმოდგენა არ მაქვს საერთოდ და არანაირი შემხებლობა და მით უმეტეს ვერანაირად ვერ ავიღებ პასუხისმგებლობას რაღაცა გადაცემის დახურვაზე, რაღაცა კერძო არხზე, იმიტომ რომ მე არც ვიცი საერთოდ კონკრეტულად ამ წუთში არც მახსენდება ზუსტად რა ზელაპარაკოს, თუმცა ალბათ იყო ესეთი მაგალითები. ხო, რა თქმა უნდა, იყო ამ მაგალითად დაიხურა იმედზე დაიხურა ток-შოუ პირველ არხზე მოკეთ ალბათ არ ვიცი ან თუ პრეზიდენტი გველაპარაკება ჩვენ იმაზე რომ მედია საფრთხის წინაშე დგას ან ცოტა უფრო დასაბუთებულად და არგუმენტირებულად უნდა გველაპარაკოს ან მაშინ ცოტა ოპოზიციური და watchdog-ური ელფერი უფრო მიეცემა ასე ვთქვათ მის განცხადებებს ჩემი აზრით. ამიტომ მე მგონია რომ ჩვენ ის ადამიანები ვინც მართლგუნდში ვართ მე მგონი რომ ყველა ჩვენგანი ძალიან კარგად აცნობიერებს დამოუკიდებელი მედიის მნიშვნელობას, გამოხატვის თავისუფლების მნიშვნელობას, მით უმეტეს მაშინ როდესაც საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს მართლ პოლიტიკურ ძალას კიდევ უფრო დამატებითი მნიშვნელობა ენიჭება ზოგადად კრიტიკული მედიის არსებობას ქვეყანაში და ეს არ გვესწავლება ჩვენ არავისგან იქეთ შეგვიძლია ვასწავლოთ. თამარ, მედიაში შეიძლება პროცესები ისე განვითარდეს, რომ მას ღია სახელმწიფო ხელი არ ემჩნეოდეს და ზუსტად კერძო სტრუქტურაში მიმდინარე ცვლილებებით იყოს შენიღბული. თქვენ როგორც ახალი წევრი, ამიტომ ძველზე არ გეკითხებით. გაქვთ განცდა რომ დაინტერესდებით, ჩაერთვებით, მოიკითხავთ და ასე არ იტყვით ხოლმე რომ ეს კერძო, იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება რაღაც კერძო მფლობელის გადაწყვეტილებად იყოს შენიღბული პროცესი, რომელშიც შეიძლება ხელისუფლების ან ხელისუფლებასთან დაახლოებული პირების რაღაც უხილავი ხელიც მონაწილეობდეს. ეს არ არის უცხო ჩვენი ცხოვრებისთვის. რაც თქვი, ის რომ
არავისგან არ მესწავლება მედიის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების მნიშვნელობა. ძალიან კარგად ვიცი და ძალიან პრინციპული მნიშვნელობის საკითხი არის ეს ჩემთვის. ამიტომ თუ კი რაიმე რეალური ხელშესახების საკითხები იქნება, რომელსაც ყურადღება ჭირდება, ნამდვილად ვიქნები ის ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, იგნორირებას ამ საკითხების არავითარ შემთხვევაში არ გააკეთებს პირიქით უფრო. მაგრამ ისიც არის, რომ ზოგჯერ არის ხოლმე ასეთი მაგალითებიც გვინახავს, მაშინ როდესაც ყველაფერი რაშიც აქვს ბრალი ვიღაცას მიუძღვის თუ არ მიუძღვის, ყველაფერი ბრალდება ხოლმე მართულ გულს, მაშინ როდესაც ან ავიც რაღაცა პოლიტიკურ ძალას, მათ შორის გუშინ როგორც მოვისმინეთ ის რაღაცებიც, რაც თვითონ მაგალითად ოპოზიციის დროს იყო ყველაზე სერიოზული პრობლემები, რატომღაც აქეთ ბრალდებოდა ვიღაცა სრულად გაუგებარი რაღაცა ბრალდებები იყო. ამიტომ ცოტა არგუმენტირებულად უფრო მეტი ფაქტებით თუ ვისაუბრებთ, უფრო მარტივი იქნება. მართლმსაჯულებაზე იყო საუბარი. თქვენ იცნობთ დღეს რა ეტაპზეა მაგალითად სასამართლო რეფორმა, რომელიც არ მიიყვანა წინა პარლამენტმა ბოლომდე. მართლმსაჯულების სისტემაში საუბრობდა ევროკავშირის მისიის ჩართვაზე. დღეს ასევე მის განცხადებაში იყო, რომ ყველაფერზე პასუხისგებლობა პრინციპში მომდევნო ვადაში გექნებათ თქვენ და ექნება ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ყველგან ხართ ძლიერად წარმოდგენილი და ვეღარ იტყვით ხოლმე იქ იმის დარჩენილი, წინა ხელისუფლების ნარჩენი, აქ იმას ისაკონ, მოკეთ მოძლიერებული ხართ ყველგან. ანუ გაქვთ ეს განცდა, რომ მართლაც ეს არის ძალიან დიდი ტვირთი თქვენთვის. სასამართლოს რაც შეეხება. მე როგორც მივხვდი, სულ სწორად გავიგე დაახლოებით იმ მოდელზე საუბრობდა პრემიერი, როდესაც ჰამერბერგი იყო ჩართული რაღაც ამ არა, მე მგონი ამაზე არ იყო საუბარი. საუბარი იყო იმაზე, როდესაც სხვა ქვეყნის, უცხო ქვეყნის მოსამართლეები ჩადიან ქვეყანაში და ისინი ახორციელებენ მართლმსაჯულებას. ესეთი მაგალითები ქონია. სხვადასხვა ანუ ესეთი გამონაკლისის სახით არსებობს მაგალითები. მაგრამ ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფო უბრალოდ არ არსებობს და სახელმწიფოს არ შეუძლია თავად არანაირი რესურსი არ აქვს იმის, რომ ქვეყანაში მართლმსაჯულება განახორციელოს და მე მგონი ძალიან შეურაცხყოფელი იქნება ჩვენი ქართველი იურიდიული წრეების მიმართ, ზოგადად სამართლის სფეროს წარმომადგენლების მიმართ ასეთი რაღაცა. პოლიტიკურად ძალიან დაძაბული დროა და წინა ხელისუფლების მაგალითად საქმეებზეა საუბარი, აქ ნეიტრალური არბიტრის ჩართვა. ანუ წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნების საქმეებზე ის უცხოელი პოლიტიკოსებიც კი, რომლებიც მაგალითად იყვნენ ნაციონალური მოძრაობის მეგობრები, ისინიც კი აღარ საუბრობენ მერაბიშვილის და ახალაიას საქმეზე. ვიღა საუბრობს, საერთოდ ვიღა ასახელებს ამ საქმეებს როგორც პრობლემას. არა, მე ვამბობ, ესეთი რაღაცა საერთოდ აღარ არის. მაქსიმალურად მიუკერძოებელი პროცესის განცდა. თუ ამას ჩვენ ვერ მივაბავთ, ასე ვთქვათ, წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნების საქმეებს. ეს ჩემი უბრალოდ რეპლიკა იყო, შეიძლება სულ არ გულისხმობდა პრეზიდენტი ამას. ეს არ არის, ვიღა ახსენებს ამ საქმეს, არავინ აღარ ახსენებს, საერთოდ კითხვის ნიშნები აღარ არის, საერთოდ აღარ მომისმენია განცხადებაც კი ამ საქმეებთან დაკავშირებით. რაც შეეხება თქვენ ალბათ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ექნებათ კონტრარგუმენტები ხო ვერ ექნებათ მე მგონი, იმიტომ რომ არც რას ბოლო განცხადებას რომელს დამისახელებენ, როდესაც ამაზე რაიმე აქცენტი იყო გაკეთებული, არც მე დიდი ხანი არ მომისმენია. და მათ შორის შეხვედრებიც გვაქვს ძალიან ბევრ ადამიანთან და მე თვითონ მაქვს ძალიან ბევრ ჩვენს საერთაშორისო მეგობართან ურთიერთობა და საერთოდ კითხვაც არ გაჩენილა ამასთან მიმართებით. რაც შეეხება თავიდან იყო მაშინ, როდესაც ასე ვთქვათ, ჩვენ კომუნიკაცია გვიჭირდა და ნაციონალურ მოძრაობას ძალიან აქტიური კომუნიკაცია ჰქონდა და სრულიად არასწორ ფაქტებს და ინფორმაციას აწვდიდნენ. არა, უბრალოდ ინფორმაციის წყაროები გაიხსნა და უფრო მეტი ინფორმაცია დაგროვდა საერთაშორისო დონეზეც, ვიდრე მანამდე იყო. და უფრო ნათელი გახდა მათთვის რეალურად რა ხდება ქვეყანაში და რა ხდებოდა მანამდე. რაც შეეხება იმას მართლმსაჯულების სისტემაში როგორ მიდის პროცესები, მე თქვენ გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ სასამართლოს რეფორმა არის მისაყვანი ბოლომდე. სასამართლოს რეფორმა არ მისულა იმ კონდიციამდე და სასამართლო არ არის ისეთი, როგორიც ჩვენ გვინდა რომ იყოს. სასამართლოს რეფორმაში, სასამართლოს ასე ვთქვათ, რეფორმირების პროცესში გადაიდგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მაგალითად ის სტატისტიკა, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ 55% საქმეებში სახელმწიფო აგებს მოქალაქესთან დავას. რას ნიშნავს ეს? ხო, მაგრამ თავარი პრეტენზიები არის რაღაც პოლიტიკურად მაღალი მგრძნობელობის საქმეებზე და ნაკლებად ასეთი ტიპის საქმეებზე, რომელზეც თქვენ ამბობთ. ანუ პოლიტიკური ინტერესი რაღაც კერძო დავების მიმართ, ან მოქალაქის სახელმწიფოსთან დავის მიმართ ხომ არ იქნება, როცა პოლიტიკურ გავლენაზეა საუბარი სასამართლოს, სწორედ პოლიტიკურად მგრძნობიარე საქმეებს ეხება ეს. ესე არ იყო, კონვეიერივით მუშაობდა სასამართლო და სასამართლო იყო პრობლემა საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის, რომელსაც შეხება ქონდა მართლმსაჯულება.
მარცხაჯულებასთან, ხო? ეს იყო კონვეიერი ჩვეულებრივი, რომელიც აკეთებდა იმას, რასაც ეუბნებოდა პროკურატურა და რასაც ეუბნებოდა სახელმწიფო. ჩვენ გვინდა უკეთესი თუ კარგი? ჩვენ გვინდა საუკეთესო. მე ვამბობ სად ვართ ახლა ფიზიკურად, ანუ რა ეტაპზე ვართ. ჩვენ ვამბობთ ახლა იმას, რომ კონვეიერული სისტემა, რომელიც იყო სრული კატასტროფა, ეს საქართველოში არ არსებობს. დღეს მოქალაქეებისთვის მარცხაჯულება არის ბევრად უფრო ხელმისაწვდომი და სამართლიანი. 55% საქმეებში სახელმწიფო აგებს მოქალაქის წინააღმდეგ დავას. სისხლის სამართლის საქმეებში ჩვენ გვაქვს ცალსახად გაუმჯობესებული მაჩვენებლები, რაც შეეხება იმას, რომ საერთო ჯამში გარკვეული კითხვები სასამართლო სისტემის მუშაობასთან მიმართებით განსაკუთრებით იმ საქმეებზე, სადაც საზოგადოების ინტერესი არის მაღალი, ჩნდება აქ რეფორმა არის მისაყვანი ბოლომდე. კიდევ უფრო მეტი ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ პირველ რიგში სასამართლოს მუშაობა იყოს იმგვარი, რომ მართლაც დარწმუნდეს ყველა, რომ არის მაღალი ხარისხის მარცხაჯულება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე, მარცხაჯულება უნდა იყოს სწრაფი და სამოქალაქო საქმეებზე ჩვენ ვიცით, რომ ძალიან გვიანდება გადაწყვეტილებების მიღება და ძალიან ბევრი საქმე აქვს მოსამართლეებს და ფიზიკურად ვერ ასწრებენ, რომ ასე ვთქვათ, დროულად დაასრულონ საქმეები, რომ ასეულობით საქმე აწერია თვითონ მოსამართლეს. და მესამე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის ის, რომ სასამართლოს მიმართ საზოგადოების ნდობა იყოს გაზრდილი. თუ კი მაგალითად სასამართლო სისტემის მიმართ ნდობა არ არსებობს, რაც არ უნდა მიიღოს, ყოველთვის ერთი მხარე არის უკმაყოფილო, ხო, სასამართლოს გადაწყვეტილებით. თუ კი ეს ნდობა არ არსებობს, მუდმივად ვიღაცას ექნება შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, შეურაცხყოფა მიაყენოს მოსამართლეს. სულ ასახელებელია, რომ რაღაც თანამედროვე სასამართლო სისტემის სახედ იქცა კონკრეტულ მოსამართლეებს ასახელებენ, რომლებსაც არ აქვთ კარგი რეპუტაცია ნამდვილად წარსულიდან გამომდინარე და ამიტომ ესეც აზიანებს ნდობის გაზრდის პროცესს. ესეც აზიანებს და ისიც აზიანებს, როდესაც მაგალითად ჩვენ თვეების განმავლობაში თუ წლის განმავლობაში ვისმენდით ღია შეურაცხყოფას მოსამართლეების და ყოველ დღე ტექსტებს, რომ თქვენ გპირდებით, რომ აღმოჩნდებით ქალთა კოლონიაში, აღმოჩნდებით ციხეში, შეურაცხყოფას ამბობთ, რომ სასამართლო პროცესებით კმაყოფილი ერთი მხარე არის და მეორე არ არის და თქვენ საუბრობთ მეორე უკმაყოფილო მხარის განცხადებებზე სასამართლოს მიმართ. ერთი არის იყო უკმაყოფილო და გააკრიტიკო და მეორე არის არსებობს სტანდარტ, ანუ არსებობს ხომ ამ სოფლიოში არსებობენ ორგანიზაციები, მათ შორის მაგალითად ევროსასამართლო, რომელსაც უმსჯელია იმაზე ყველა ამბობს იმას, მოსამართლის პირად შეურაცხყოფაზე გადასვლა არის დაუშვებელი. იმიტომ რომ ამ პირობებში სასამართლო სისტემას ვეღარ აშენებს ქვეყანა. ეს არის ის რაც რუსთავიორ გასაგებია, რომ რუსთავიორი ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი აქვს წინ ორშაბათს ელოდება ის პასუხს უზენაესი სასამართლო. მაგრამ და ეს არის და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გადაწყვეტილებაც არ უნდა იქნას მიღებული, რუსთავიორი დარჩება კრიტიკულ მედია საშუალებად, რომელიც პირველ რიგში ხელისუფლებას გააკრიტიკებს, მაგრამ მეორე არის ის, რომ გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. ეს მე ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილების შემთხვევაში ასეთი შედეგი მივიღოთ. ხო, ზოგადად ამის სურვილი მაქვს. მფლობელების ვინაობაც ძალიან ბევრს ნიშნავს ხოლმე, როგორი იქნება ეს მედია. ნუ ნახოთ, უნდა დავალო სამწუხაროდ, ახლა არსებობს კარგი, სასამართლო, ორი კითხვა მაქვს თქვენთან. ერთი ასეთი, შეიქმნა გუშინ 5 ფრაქცია, მათ შორის ქართული ოცნება მრეწველები და ეს სათაური განაპირობა ერთმა კონკრეტულმა მაჟორიტარმა, რომელიც მრეწველთა პარტიიდანა. მრეწველები კი იყვნენ თქვენი კოალიციის წევრები, მაგრამ ეს სახელი, ეს პოლიტიკური პარტია თქვენთვის, ოცნებისთვის არის ისეთი ავტორიტეტული, წონიანი, რომ თქვენ თამამად დღესაც მიაკერეთ თქვენი სახელი მრეწველებს და გამოვიდა ესეთი სათაური ქართული ოცნება მრეწველები. თქვენ როგორც იცით ის პირი, რომელიც მრეწველების ასე ვთქვათ მრეწველების პარტიის სახელით გამოდიოდა, იყო კონკურენტი ჩვენი კანდიდატის წარმოადგენლის, ანუ ჩვენ საკმაოდ ისეთ კონკურენტულ რეჟიმში ჩაიარა არჩევნებმა და მან მოიგო. მაგრამ შემდგომ აღმოჩნდა, ანუ გამოიხატა სურვილი ჩვენთან თანამშრომლობის და ამიტომ პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნა მიღებული ამგვარი, რომ ნუ ყოფილიყო მისცემოდა პრინციპში შესაძლებლობა ფრაქციის ყოლის პრინციპში ეს გახდა ფიზიკურად შესაძლებელი, იმიტომ რომ სხვებსაც ხონდა ქონოდათ სურვილი, რომ ფრაქციაში ყოფილიყვნენ, ამიტომ იქნა ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული. მოგწონთ თქვენ ეს სათაური ქართული ოცნება მრეწველები?
ნუ მე ამაში პრობლემას განსაკუთრებას ვერანაირს ვერ ვხედავ. იყო ასეთი შესაძლებლობა, იყო სურვილი და შესაბამისად მიქნა ასეთი. გასაგებია თქვენი პოზიცია და ბოლოს შეკითხვა, ძალიან ბევრ საუბრობენ რომ მომდევნო 4 წელი ჩაივლის სწორედ კონსტიტუციაზე, კონსტიტუციის დახვეწის ნიშნით. ეს იქნება რაღაც საკონსტიტუციო 4 წელი პარლამენტისთვის. ერთ-ერთი მთავარი ცვლილება, რომელზეც არის ასევე საუბარი, ეს არის პრეზიდენტის არჩევის წესი. ეს ნიშნავს, რომ 2018 წელს არის პრეზიდენტის არჩევნები. ეს ნიშნავს, რომ თქვენ თუ ესეთი წესი იქნა შემოღებული, რომ ის პარლამენტმა აირჩიოს და არა ამომრჩევლებმა, რომ ის თქვენ აირჩიოთ. მაგალითად, ოცნებამ რომ გადაწყვიტოს, რომ თამარ ჩუგოშვილი გახდეს საქართველოს პრეზიდენტი, თქვენ გაქვთ 116 ხმა თავის დღევანდელ დღეს და თქვენ თამამად შეგიძლიათ გახდეთ საქართველოს პრეზიდენტი. ეს ქართველი ხალხის არჩევანი იქნებოდა თუ არა ასე. ანუ ეს რამდენად სწორი იქნება, რომ თქვენ მოგეცეთ ეს უფლებამოსილება და თქვენ თუ გაქვთ კონკრეტული ჩამოყალიბებული პოზიცია ამ წესთან დაკავშირებით ის დაუცებად დადგება. ამით უნდა დავიწყო. ასეთი პოზიცია არ გვაქვს. ანუ არ არის სწორი, თითქოს ჩვენ გვაქვს უკვე მზა რაღაცა მოსაზრებები იმის თაობაზე, როგორი უნდა იყოს კონსტიტუციის ცვლილებები. საკონსტიტუციო დიანა თქვენ გახსოვთ ძალიან კარგად, საიდან მოდის ეს კონსტიტუცია, ხო? ეს არის სააკაშვილის მიღებული კონსტიტუცია იმ პერიოდიდან, როდესაც ის აპირებდა პრემიერ-მინისტრად გადასვლას და მოიწყო სისტემა. გაძლიერებული პრეზიდენტზე მოერგო ეს კონსტიტუცია, შემდეგ გაძლიერებულ პრემიერზე. ამიტომ ჩვენ ანუ პრინციპში მართველი ძალისთვის, ანუ აი ესე რომ შევხედოთ, რო გვინდოდეს აგრე პრეზიდენტის არჩევის წესი არ შეცვლილა. პრეზიდენტის არჩევის წესი ამ წუთში პოლიტიკურ მოცემულობას არ ცვლის. ჩვენ ასე ჩავატარებთ თუ ისე ჩავატარებთ, ანუ არ ვაპირებთ თქო პირველ რიგში ამას ვამბობ, მაგრამ რა ფორმითაც არ უნდა ჩავატაროთ, პოლიტიკურად ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ამ არჩევნების მოგებას შევძლებთ. მაგრამ 2018 წელს, რა თქმა უნდა. მაგრამ რაში არის საქმე? როდესაც ჩვენ საუბრობთ და დავიწყეთ იმით, რომ გვინდა რომ კონსტიტუცია ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ იყოს ისეთი, რომ აღარ აჩენდეს კითხვის ნიშნებს და აღარ იყოს დაუსრულებელი ლაპარაკი იმაზე, რომ კონსტიტუცია ქვეყნის არის პრობლემური. ამიტომ აი ამ მიზანს ემსახურებოდა, თორემ ის კონსტიტუცია, რაც სააკაშვილმა თავის დროზე დაწერა თავისთვის, მართველი გუნდისთვის, ასეთი პრაგმატული ბოროტად გამოყენების სურვილი, რომ ვინმეს ჰქონდეს, პირველ რიგში მისი დაწერილი კონსტიტუცია იქნება და სასარგებლო. ეს წესი როგორ იქნება, თქვენ არ გაქვთ ჯერ ჩამოყალიბებული პოზიცია. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ინდივიდუალურ პოზიციას დღეს არ იტყვით. ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ კონსტიტუციის ცვლილებებზე ბალანსის შტოთა შორის ბალანსის აღსადგენად მუშაობისთვის ვართ მზად, ეს პირველ რიგში ამბობს იმას, რომ ჩვენ ვართ მზად იმისთვის, რომ აი ეს მავნე პრაქტიკა, რომელიც და კონსტიტუცია, რომელიც აძლევს აღმასრულებელ შტოს განუსაზღვრელ ძალაუფლებას, ეს შეიზღუდოს. პირველ რიგში ვამბობთ ამას. და რეალურად ქვეყანაში კონსტიტუციური სისტემა იყოს ნორმალური. და ვამბობთ იმას, რომ საარჩევნო სისტემაც, რომელიც არის მომგებიანი მართველი პარტიისთვის, შეიცვალოს. ანუ ჩვენ პირველ რიგში ვამბობთ იმას, რომ მზად ვართ რაღაცები დაითმოს. მეორე, რასაც ვამბობთ, არის ის, რომ თუ კი მაგალითად ყველა ვინც იქიჯდება, ეს არ არის მარტო ჩვენი გადასაწყვეტი. არ შეიძლება საკონსტიტუციო უმრავლესობა გაქვს თუ არ გაქვს, არ შეიძლება ერთპიროვნულად გადაწყვიტო ესეთი საკითხები. ეს უნდა იყოს ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსის საგანი. ამიტომ თუ კი მაგალითად მივდივართ ჩვენ ძლიერი საპარლამენტო რესპუბლიკისკენ, ძლიერი საპარლამენტო რესპუბლიკა მაგალითად გულისხმობს ძირითად შემთხვევებში არაპირდაპირ არჩევას პრეზიდენტის, მაგრამ შეიძლება ჩვენ საერთოდ არ წავიდეთ მაგალითად ამ მოდელისკენ და ვთქვათ, რომ ისევ შერეულ მოდელს ვინარჩუნებთ, სადაც პირდაპირ არჩევნები ანუ ეს არის საკითხი, რომელზეც უნდა ჩამოყალიბდეს და დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა თამარ ჩუგოშვილს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. ვემშვიდობები მას და გადავდივარ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთან თინათინ ბოკუჩავა გვერდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. თქვენი შეკითხვა, რომელიც დაუსვით გუშინ პარლამენტის, თქვა არჩევის პროცესში მყოფ თავმჯდომარეს. ცდებოდით თუ ცრუობდით, როდესაც პარტიას გადატრიალებაში სდებდით ბრალს? რამდენად დამაკმაყოფილებელი იყო პასუხი, რომელიც ირაკლი კობახიძემ გაქცათ და თქვენი პარტიის წიაღში გაკეთებული განცხადებები არტოვებდა ამის შთაბეჭდილებას, რომ ასეთი ტიპის ვთქვათ, გამონათქვამები ჰქონოდა თუნდაც ირაკლი კობახიძეს.
მან რა თქმა უნდა არ გასცა გულწრფელი პასუხი ამ განცხადებას. მან ამის ნაცვლად რაღაც ძალიან ინტრიგნული განცხადებები დაიწყო, მე ვიტყოდი და თითქოს რაღაც ინტერპრეტაცია მოახდინა პრეზიდენტი სააკაშვილის გამონათქვამების და ასე შემდეგ. რეალობა არის ის, რომ ირაკლი ყობახიძე საუბრობდა მუდმივად რაღაც შესაძლო გადატრიალებაზე და მოგონილ სახელმწიფო გადატრიალების ბრალდებაზე, ატარებდა ჩვენს აქტივისტებს ხელისუფლება, კონკრეტულად სუსი მუდმივად დაკითხვებზე წინა საარჩევნო ბრალდებით, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მოსახლეობაში დაეთესათ შიში, რომ მათ რეალურად მოეხდინათ ტერორი მოსახლეობაზე და ფსიქოლოგიურად დაეშინებინათ ისინი, რომ შეიძლება ყოფილიყო არეულობა, დაძაბულობა, სისხლისღვრა, ასე შემდეგ. ეს მათი პოლიტიკური ტაქტიკის ნაწილი იყო თინათინ? რა თქმა უნდა, ეს იყო მათი პოლიტიკური ტაქტიკის ნაწილი და ეს ასევე იყო მცდელობა, რომ დელეგიტიმიზაცია მოეხდინათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობას, იმიტომ რომ ისინი კარგად ხვდებოდნენ, რომ ერთიანი ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა ძალიან ძლიერი მხარდაჭერა მოსახლეობაში. ხა ის 500,000 ხმა, 9 მილიონი ხმა, რაც ერთიანმა ნაციონალურ მოძრაობამ აიღოთ, ხო ყველა მიცის, რომ რეალურად ბევრად უფრო მეტი იქნებოდა, რომ არა ასეთი ტიპის დაშინების კამპანია, რაც მთელი წინა საარჩევნო პერიოდის განმავლობაში აწარმოა ქართულმა ოცნებამ. მე არ ვსაუბრობ იმ პირდაპირ დაშინებებზე, რაც ასევე ხორციელდებოდა სუსის მხრიდან, როდესაც მე დავდიოდი და ვხედავდი განსხვავებას იმ ოჯახს შორის, სადაც სუსის წარმომადგენელი უკვე მისული იყო და სადაც სუსის წარმომადგენელი ჯერ მისული არ იყო. იმ ოჯახს შორის, სადაც სუსის წარმომადგენელი მისული იყო და ნათქვამი ჰქონდა, რომ ამა და ამ თქვენ ოჯახის წევრს დავითხოვთ სამსახურიდან, რომ ამა და ამ ახალგაზრდას პრობლემები შეექმნება და სადაც ჯერ არ იყო მისული სუსის წარმომადგენელი. ასე რომ წინა საარჩევნო ყოველ შემთხვევაში დეკლარირებული ლიდერის მიხეილ სააკაშვილის განცხადებები, გვირაბის გათხრაზე, ჩამოსვლაზე და ასე შემდეგ, ესეც ხომ არ იყო ტაქტიკა მისი მხრიდან, რომელმაც დააშინა მაგალითად ან პირიქით მობილიზება გაუკეთა თქვენს მხარდამჭერებს, იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს ტაქტიკა ყველაზე ეს ვთქვათ გამოუვიდათ როგორც ოცნებას, ასევე თქვენს მაშინ ყოველ შემთხვევაში დეკლარირებულ ლიდერს მიხეილ სააკაშვილს, ისიც გამუდმებით რაღაც გვირაბებზე, ჩამოსვლებზე და აი ამ პოლიტიკურ ხერხებზე აკეთებდა აქცენტს. გავიგე თქვენი კითხვა, ის რომ გამუდმებით ამას აკეთებდა, ამაში ვერ დაგეთანხმებით, თუმცა ცხადია, მეც მოსმენილი მაქვს და თქვენც და მოსახლეობა ზოგადად რამდენიმე ასეთი ტიპის განცხადება. ეს განცხადება შეიძლება ზოგს მოეწონოს, შეიძლება ზოგს არ მოეწონოს. ადამიანი, რომელიც მოუთმენლად ელის პრეზიდენტ სააკაშვილის დაბრუნება საქართველოში, რომელიც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური დევნის გამო არ არის დღეს საქართველოში, მას შეიძლება ძალიან მოეწონოს. ზოგს შეიძლება ძალიან არ მოეწონოს. ან შინაარსი მოეწონოს და ფორმა არ მოეწონოს. ხო, ეს არის პოლიტიკური გემოვნების საკითხი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ფუნდამენტურად განსხვავებულია ის დაშინების და ფსიქოლოგიური ზეწოლის კამპანია, რასაც ახორციელებდა ქართული ოცნება და მე ვფიქრობ, რომ ეს ორი რამ ერთმანეთს ნამდვილად არ უნდა შევადაროთ. ერთი არის ის, რომ მე შეიძლება სხვა ლექსიკით ვსაუბრობ და სხვა ტიპის პოლიტიკოსი ვარ, ვიდრე არის პრეზიდენტი სააკაშვილი, ხოლო მეორე არის, რომ როდესაც ხარ უკვე ხელისუფლებაში და აკონტროლებ ყველა ბერკეტს ხელისუფლების, მათ შორის ძალოვნებს, მათ შორის სუს, მათ შორის პროკურატურას, რომ შენ როდესაც ადამიანებს უკანონოდ იბარებ დაკითხვებზე და უკანონოდ აშინებ საზოგადოებას შესაძლო გადატრიალების შესახებ, ეს უკვე უკანონობაა და ეს არის აბსოლუტურად სხვა სფერო. ხა იგი ახსენეთ, რომ ეს სხვა ტიპის პოლიტიკოსი ვარ, ვიდრე სააკაშვილი. აი თქვენ რა ტიპის პოლიტიკოსი ხართ და სააკაშვილი რა ტიპის? არა, მე სიტყვაზე ვთქვი იმისთვის, რომ გამემიჯნა ორი აბსოლუტურად განსხვავებული რამ, რასაც მე რამდენთაც მივხვდი, თქვენ ადარებდით. ერთი არის ხელისუფლების დანაშაულებრივი ქმედებები, რომ დაეშინებინათ საზოგადოება, ხოლო მეორე არის პოლიტიკოსის, ამ შემთხვევაში პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ შერჩეული სლოგანები ან სიტყვები ან გამონათქვამები იმისთვის, რომ მიმართოს თავის მომხრეებს ან ზოგადად მოსახლეობას. ანუ ამის საპირწო
მწონეთ, ასე ვთქვათ, მინდოდა რომ წარმომედგინა თქვენთვის რომ ნათლად დაგენახეთ რომ მე ვფიქრობ ამ ორი რამის შედარება საერთოდ არ შეიძლება ხა. სანამ თქვენ დამისვავდით ამ კითხვას, ასევე აუცილებლად მინდოდა მეთქვა მაგალითად გივი თარგამაძის აფეთქება, ხო, ტერორისტული აქტი, რაც მოხდა ოპოზიციური წარმომადგენლის წინააღმდეგ სულ რამდენიმე დღით ადრე არჩევნებამდე პრემიერი კვირიკაშვილი გამოვიდა და მაშინ როდესაც არანაირი დეტალი არ იცოდა, არანაირი საქმის მასალა მას არ ჰქონდა, სულ რამდენიმე წუთი იყო გასული ამ ტერორისტული აქტის შემდეგ და მან პირდაპირ თითი გაიშვირა რაღაც გარკვეული მიმართულებებით, ხო? ანუ ფაქტურად მინიში გახსენა კიევი და ასე შემდეგ. ანუ ძალიან კონკრეტული მინიშნებები გააკეთა. კიევი არ უხსენებია თუ სწორად ეს მათი კი, ძალიან კონკრეტული მინიშნებები გააკეთა პრემიერმა, რაც იყო მართლაც სამწუხარო და უკიდურესად უპასუხისმგებლო, მაშინ როდესაც მათ ამოწურეს ეს მათთვის პოლიტიკურად მიზანშეწონილობა ამ დანაშაულის, ეხლა საერთოდ დაივიწყეს ეს დანაშაული, საერთოდ აღარ იძიებენ, ჯერ თქვეს რომ მიიმალა ის ადამიანი, ვინც ეს ჩაიდინა და საერთოდ ჩაფარცხეს ეს საქმე, რაც არის ძალიან სერიოზული დანაშაული და ცხადია ასევე ემსახურებოდა იმას, რომ ეს შიშის განცდა გაღვივებულიყო მოსახლეობაში იმისთვის, რომ მათ ვერ გაებედათ რეალურად ჩვენს თანამოქალაქეებს, რომ დაეჭირათ მხარი ერთიანი ნაციონალური მოძრაობისთვის, მაგრამ ეს ყველაფერი უკვე ასე ვთქვათ წარსულშია, მიუხედავად იმისა, რომ ახლო წარსულშია და მე ყოველთვის ჩვენს ოპონენტებსაც ყოველთვის ვაკრიტიკებ ხოლმე ამაზე, რომ წარსულზე საუბარი მე ვფიქრობ არ არის მართებული, იმიტომ რომ ცხადია ჩვენს თანამოქალაქეებს აინტერესებთ დღევანდელი დღე და მომავალი. მე მაინტერესებს გუშინდელმა დღემ, რომ ასეთი ძალიან არასწორი დიახ, აი სწორედ აქეთ მივდივარ, რომ ძალიან არასწორი მეთოდებით იბრძოლეს და მე ვიტყვი, რომ უკანონო მეთოდებით იბრძოლეს იმისთვის, რომ მოსულიყვნენ დღევანდელ დღემდე და შესულიყვნენ პარლამენტში და შესულიყვნენ საპარლამენტო უმრავლესობით, ჩვენ მაინც ერთიანმა ნაციონალურ მოძრაობამ მაინც დემოკრატიული დისკუსიის შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ შევიდეთ პარლამენტში და წარმოვადგინოთ იმ 9 მილიონი ადამიანის ინტერესები პარლამენტში ქართული ოცნების კრიტიკით და იმით, რომ არ დაუშვათ თუნდაც ის საკონსტიტუციო ცვლილებები, რაზეც ახლა თამარ ჩუგოშვილი თქვენს ეთერში ესე ხმამაღლა საუბრობდა. თამარი ამბობდა, რომ ჯერ არა ვართო მაინც ჩამოყალიბებულიო კონკრეტულად პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით იყო ჩემი შეკითხვა მისდამი და მან გაიხსენა სხვათა შორის წარსული, რომელზეც აღარ გვინდა არავის საუბარი, სადაც როდესაც კონსტიტუცია ჯერ შეცვალეს და ის სუპერ პრეზიდენტს მოარგეს, შემდეგ ვადის დასრულების დროს ის ხელახლა გადაკეთდა და სუპერ პრემიერის, ასე ვთქვათ, სუპერ პრემიერს მოერგო. მე მინდა გკითხოთ, გუშინ პარლამენტის პირველმა დღემ განცხადებებმა, გამოსვლებმა თქვენი და ოცნების დაგარწმუნოთ თუ არა იმაში კიდევ ერთხელ ახსენეთ დაახლოებით ამდაგვარი, მაგრამ მაინც გითხავთ, რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ, როდესაც არ დაუჯერეთ ლიდერს მიხეილ სააკაშვილს და შეხვედით პარლამენტში, რამაც თქვენს პარტიაში რაღაც განხეთქილების ხაზი გაავლო. იცით რა არის, ქართული ოცნებისგან განსხვავებით ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში არ არსებობენ ბელადები. ასე რომ არ დაუჯერეთ, კვერი დაუკარით, კვერი არ დაუკარით. ესეთი გადაწყვეტილებების მიღების პროცესი ჩვენს დემოკრატიულ პარტიაში არ არსებობს. ძალიან ხშირად არის შემთხვევები, როდესაც ერთი ნაწილი ან რამდენიმე პარლამენტის წევრი, ან ესა თუ ის ლიდერი, ან პარტიის პირველი ნომერი დავით ბაქრაძე, ან პრეზიდენტი სააკაშვილი არიან ერთ აზრზე, ხოლო სხვა ადამიანები არიან მეორე აზრზე. ჩვენ შემდგომს ხდებით, გვაქვს რაციონალური და არგუმენტირებული განხილვა, ცხადია ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან და არა რომელიმე პიროვნების ინტერესებიდან გამომდინარე და სწორედ ამ არგუმენტების შეჯერებით და შეჯამებით ვიღებთ გადაწყვეტილებას.
განხორციელებებს. ცხადია ეს ახლა ქართული ოცნებისთვის ძალიან უცნაური პროცესია, იმიტომ რომ ასეთი პროცესი მათ პარტიაში არ არსებობს, იმიტომ რომ მათ რაც არ უნდა იმსჯელონ, თამარ ჩუგოშვილმა რაც არ უნდა იმსჯელოს და რაც არ უნდა იფიქროს, მასზე დამოკიდებული რეალურად არაფერი არ არის, იმიტომ რომ შემდეგ ბიძინა ივანიშვილი არ დაურეკავს, ან მოიხმობს თავის რეზიდენციაში და ეტყვის, რომ იცი რა თამარ, ძალიან კარგია რომ შენ ესე ფიქრობ, თუმცა ის არც ეტყვის ალბათ სავარაუდოდ დროს ფიქრობს, მაგრამ ეს ესე უნდა იყოს. და შემდგომ თამარ ჩუგოშვილიც, ირაკლი კობახიძეც, გიორგი კვირიკაშვილიც და დანარჩენი ყველა გააკეთებენ აბსოლუტურად ყველაფერს ისე ხის გადატანით გამართლებიდან დაწყებული კონსტიტუციის დაჩეხვით. გასაგებია, თქვენ იმის თქმა გინდათ, რომ ოცნება ერთ კაცზე მორგებული პოლიტიკური გუნდია და თქვენ მრავალფეროვანი ამას იტყვის ბიძინა ივანიშვილი. ჩვენ არ ვართ ასეთი ტიპის პარტია, მე პირადად და პარტიაც ძალიან დიდ პატივს ვცემთ პრეზიდენტ სააკაშვილის აზრს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ის არის გამორჩეული ლიდერი, არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ რეგიონისთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი მართლაც იბრძვის პუტინის იმპერიის წინააღმდეგ. იქნება ეს უკრაინაში თუ იქნებოდა ეს საქართველოში და ის იბრძვის იმისთვის, რომ ჩვენი რეგიონი იყოს თავისუფალი, იყოს დემოკრატიული და იყოს ევროპული. და მე ამისთვის ნამდვილად ყოველთვის მოვისმენ მის აზრს, მაგრამ ის რომ არ გაითვალისწინებთ, როგორც ეს რამდენჯერმე გააკეთეთ. ძალიან გთხოვთ, ხა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ გნებავთ თავიდან რომ ავხსნა გადაწყვეტილების მიღების დინამიკა ჩვენ პარტიაში, მე ეს ნამდვილად არ დამეზარება, იმიტომ რომ ძალიან მიხარია და ამბობს რომ პარტია რაღაც ლამის რამდენიმე პირს გადაწყვეტილების მიღების დინამიკა. თვითმარქვია ლიდერებს უწოდებს ლამის თქვენ პარტიაში გადაწყვეტილების მიმღებებს, ანუ მთლად ისე იოლად არ ჩანს პროცესი, რომელიც პარტიაში მიდის, რომელზეც თქვენ ახლა გსურთ საუბარი როგორც ძალიან დემოკრატიულ და გამჭვირვალე პროცესზე. მე ჩემ აზრს გეუბნებით ამ პროცესზე, რა თქმა უნდა არის მომენტები, როდესაც ძალიან შეიძლება დაიძაბოს სიტუაცია, იმიტომ რომ ესენი მართლა ლიდერები არიან ივანიშვილისგან და ქართული ოცნებისგან განსხვავებით, სადაც არსებობს ერთადერთი ლიდერი. იმას მე ლიდერსაც ვერ დაუძახებ რეალურად, იმიტომ რომ რეალურ ლიდერს და განსაკუთრებით პოლიტიკურ ლიდერს მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად განსხვავებული თვისებები უნდა ახასიათებდეს და პირველ რიგში უნდა ახასიათებდეს ხედვა და პირველ რიგში უნდა ახასიათებდეს თავისი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედება და არც ერთი ეს თვისება ბიძინა ივანიშვილის რამდენჯერმე გაიმარჯვა თქვენს გუნდზე არის ვიდრე ლიდერი ბატონო რამდენჯერმე გაიმარჯვა და თქვენი გუნდის ლიდერების განცხადებებში ვკითხულობ მე ეს თქვათ მის შესაძლებლობების ახსნა ხანდახან თქვენი გუნდის განცხადებებიდანაც ხვდები მე მაგალითად თუნდაც იგივე საპატიმროში მყოფი უგულავას წერილში ეწერა რომ ივანიშვილის დამარცხება მხოლოდ ისეთი დონის პოლიტიკოს შეუძლია, არა უпростоრად ეს უკვე ამ წერილზე გამოხმაურებების დროს იყო თქვენი პარტიის ლიდერების განცხადებებში, რომ მისი დამარცხება ისეთი წონის პოლიტიკოს შეუძლია, როგორც სააკაშვილია, სადაც ამ განცხადებებში მე სადღაც ამოვიკითხე აღიარება ივანიშვილი, შეიძლება ეს ჩემი სუბიექტური განცდა იყო, რომელიც დამრჩა თქვენი, ასე ვთქვათ, შეფასებების შემდეგ. უნდა დაგეთანხმოთ, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს თქვენი სუბიექტური განცდა იყო, მაგრამ ერთადერთი პასუხი, რაც მე მაქვს, არის ის, რომ დიახ, ხანდახან ბელადები იმარჯვებენ. სამწუხარო რეალობა ესეთია. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ გავაკეთოთ ის, რომ ქართველ ხალხს მივცეთ უკეთესი არჩევანი. და ამის იმედი მაქვს ზუსტად, მაგრამ ხა ცხადია ჯერ არჩევნების ვადამდე ბევრი დროა დარჩენილი და ამ ეტაპზე ჩვენი უმთავრესი ამოცანა იქნება, რომ ამ 4 წელიწადში ქართულმა ოცნებამ ვერ შეძლოს, რომ ბოლომდე მხოლოდ ივანიშვილის, ასე ვთქვათ, ნებასურვილების განხორციელებით იყოს დაკავებული. კარგი, თქვენი დამოკიდებულება მთავრობის მიმართ ასე მოხდება, ხა რაც არ უნდა დაგვარწმუნოს მაგალითად თამარ ჩუგოშვილმა იმაში, რომ ჯერ გადაწყვეტილება არ აქვს მიღებული, თუ ბიძინა ივანიშვილი ერთ დილას გაიღვიძებს და გადაწყვეტს, რომ ვეღარ გარისკავს მეორე მარგველაშვილს, რაც ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ თავად მარგველაშვილიც მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ, ასე ვთქვათ, რბილია ხოლმე მის კრიტიკაში ნებისმიერი მოვლენების მიმართ. ხა ჩუგოშვილს მაგალითად თურმე ისიც არ მოეწონა, რომ რატო ახსენა მედიის თავისუფლება, ხო უკაცრავად, რომ მედიის თავისუფლება ახსენა პრეზიდენტმა, როდესაც შეიძლება რუსთავი ორი. კარგი, თინათინ, მეშინია არ გაწყდეს კავშირი ჩვენ შორის. სულ რამდენიმე დღეში. არ
მეშინ არ გაწყეს, ამიტომ ბოლო შეკითხვა მაქვს ასეთი, მთავრობის ახალი შემადგენლობა განახლებული პრემიერით შემოვა პარლამენტში. შეგიძლიათ თქვათ, აი მთავარი შეკითხვა, რაც თქვენ გექნებათ, გასაგებია რომ ნაციონალური მოძრაობა მას მხარს არ დაუჭერს ეს ამაზე შეკითხვას არც დაგისვამთ. აი ყველაზე მთავარი კრიტიკული შენიშვნა ერთი ან შეკითხვა, რომელსაც დავსვამთ თქვენ ან დარბაზში ან კომიტეტებზე და ასე შემდეგ. ცხადია, კითხვები აუცილებლად უნდა შეეხოს ეკონომიკურ გეგმებს და როგორ აპირებენ მაგალითად ქვეყნის ეკონომიკური კრიზისიდან გამოყვანას, თუნდაც ლარის გაჯანსაღებას და ასე შემდეგ. მე პირადად პრემიერს, როდესაც ვამტკიცებდით, დავუსვი კითხვა სახელმწიფო დაფინანსების შესახებ რუსული პროპაგანდისთვის და მან მაშინ განაცხადა, რომ საერთოდ ამის შესახებ არ იცოდა და ძალიან გაოცებული დარჩა, რას ნიშნავს ჩვენი გადასახადების გადამხდელების ფულით ვაფინანსებთ რუსულ პროპაგანდას საქართველოში. ვითომ არ იცოდა ამის შესახებ, მას შემდეგ მე მივაწოდე კონკრეტული კვლევა ამის შესახებ. რა თქმა უნდა, ეს არის დასაბუთებული ინფორმაცია. მოგეთ მოსთხოვთ პასუხს ამაზე. ძალიან დიდი ალბათობით მე პირადად კიდევ ერთხელ მოვთხოვ პასუხს ამაზე, იმიტომ რომ მართლაც ძალიან საშიშ ტენდენციად მიმაჩნია მე ეს და ის რომ ღიად პრორუსული ძალები წარმოდგენილი არიან დღეს საქართველოს პარლამენტში, მე-9 მოწვევის პარლამენტში, განსხვავებით მე-8 მოწვევის პარლამენტისგან, სწორედ სახელმწიფოს დამსახურება მგონია მე, ასე რომ მე პირადად სავარაუდოდ სწორედ რუსული პროპაგანდის მოძლიერებაზე და სახელმწიფო ხელშეწყობაზე დაუსვავ მას კითხვას. თუმცა იქნება ასევე ძალიან მწვავე კითხვები, რა თქმა უნდა, ეკონომიკაზე, ისევე როგორც სასამართლოზე, მედიაზე და ძალიან ბევრ სხვა საკითხებზე. შემდეგი სტუმარი ჩვენი იქნება ემზარ კვიციანი, ის თქვენთვის ღიად პრორუსული ისე ვთქვათ პერსონაჟია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მინდა დაგემშვიდობოთ და მასთან გადავიდე უკვე რეკლამის შემდეგ. ის წარმოადგენს პარტიას, რომელიც არის ღიად პრორუსული. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მისი ამომრჩევლისთვისაც და დიახ, გაწყდა კავშირი, როგორც ხდება ხოლმე. გასაგებია, დიდი მადლობა თინათინ ბოკუჩავა ნაციონალური მოძრაობიდან გვერდთვებოდა. რეკლამის შემდეგ პატრიოტთა ალიანსი და ემზარ კვიციანი იქნება ჩვენი სტუმარი, შემდეგ თინა ხიდაშელი და გიორგი აბაშიშვილი პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი. ამ სტუმრებით დაგიბრუნდებით.